Tamar Gugulashvili, Europarlamentis, Mțoaneta Partei, Saparlamento, Mčeveli. Ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩვენი სტუმრობისთვის კი არა და თქვენი დროისთვის. Ფორმულას ექსკლუზიური ინფორმაციით ევროპაში საქართველოს მართველი გუნდის პარტნიორი პოლიტიკური პარტია აქტიურად განიხილავს რომ ოცნება შესაძლოა გარიცხონ საკუთარი რიგებიდან. Როგორც ირკვევა ეს საკითხი ორჯერ გავიდა სამსჯელოდ და წამოიჭრა ერთხელ როდესაც ოცნებამ რუსული პროექტის დაკანონებასა და საქართველოსში და ახლა უკვე ღარიბაშვილისა და ორბანის დაგეგმილი შეხვედრა უნგრეთში. Რა რისიმი მიმანიშნებელია ეს ყველაფერი და რაზე მეტყველებს და რამდენად საზიანო იქნება ჩვენი ქვეყნისთვის ევროპელი სოციალისტების გადაწყვეტილება თუ გაირიცხება მართველი გუნდი მათი რიგებიდან. Tie, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Ეს კითხვა საკმაოდ მარტივია რომ ახსნათ, იმიტომ რომ სოციალისტური პარტია არის პროევროპული პარტია, ხო, არის ზომით მეორე, ანუ საკმარისად ძალიან მნიშვნელოვანი პარტია ევროკავშირისთვის. Იგი აერთიანებს ყველა სოციალისტურ პარტიას 27 წევრ ქვეყანაში, მისი ევროპული ფორმა, ასე ვთქვათ, ევროპელი სოციალისტები და მათ ყავთ ზომით მეორე ჯგუფი ევროპარლამენტში წარმოდგენილი. Ანუ მათი მხარდაჭერა, მათთან ასოცირებული წევრობა და ასე შემდეგ, ეს იმ ქვეყნის მართველი პარტიისთვის, რომელიც დღეს ელოდება კანდიდატის სტატუსს, წესით უნდა იყოს მნიშვნელოვანი. Ამავე დროს რატომ რეაგირებენ ისინი ასე მკვათრად, იმიტომ რომ მათ ეს დადეს ეს განცხადება რომ განიხილავენ ქართული ოცნების გარიცხვას ეს 28-ში ორი დღის წინ დადეს ინტერნეტზე, ნუ გუგლით ნებისმიერ დროს შეიძლება ყველამ ნახოს. ინტერნეტზე დადეს დიდი განცხადება, სადაც დაწერეს, რომ ადრეს განიხილავდნენ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ესე იგი მარტის მოვლენების შემდეგ, მაგრამ დღეს ისევ დგება დღის წესრიგში იმის შემდეგ, რაც ნახეს, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ორბანის ასე ვთქვათ, ხელშეწყობით გამართულ ამ კონფერენციაზე გამოვა, რომელიც ანტიევროპულ ძალებს აერთიანებს. Ეხლა რა რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ორბანი მიეკუთვნება, იგი როგორც იცით, ორბანის პარტია ფიდეში გარიცხული იქნა სახალხო პარტიიდან რამდენიმე ხნის წინ, მაშინ როდესაც უკვე საკმარისად ნათელი გამოჩნდა, ნათად გამოჩნდა რომ ეს პარტია იყო ანტიევროპული. მაშინ როდესაც სახალხო პარტია თუ სოციალისტები თუ სხვა დანარჩენი პარტიები, იგივე მწვანეები თუ ლიბერალები, ყველანი არიან პროევროპული პარტიები. Ძალიან ადვილია, ანუ ორბანიას ანტი ევროპელი, მას სურს ევროკავშირის დასუსტება, ალბათ მისი დანგრევაც და ამაში ძალიან დიდი მეგობარი ყავს რუსეთი პუტინი და აერთიანებს ასევე იმ ამერიკულ. Ანუ როგორც ჩანს ბოდიშირი თამარა, როგორც ჩანს ორბანის საკითხი უფრო მწვავე და მნიშვნელოვანი და რაღაცნაირად წითელი ხაზის გადაკვეთა იყო, თუმცა წყალი შეყენებული იყო თქვათ ამ რუსული კანონის დაკანონებით და პირველად მაშინ წამოიჭრა, მაგრამ ორბანის საკითხმა უკვე ფაქტობრივად გადაკვეთა ეს ხაზი. Diac, წითელი ხაზია ორბანი ნამდვილად დღეს ევროპისთვის, იმიტომ რომ თქვენ რომ დღეს ევროკავშირში ლიდერებს დაელაპარაკოთ ორბანთან დაკავშირებით, ყველა გეტყვით რომ ესე იგი მათ მეორე ორბანი ევროკავშირში არ სურთ, იმიტომ რომ ეს ორბანი უკვე არის დიდი თავსატეხი, ძალიან დიდი პრობლემა ევროკავშირისთვის. Მან არა მარტო თავის საკუთარ ქვეყანაში ასე ვთქვათ ძირს უთხრის დემოკრატიას და სამართლებრივ სახელმწიფოს, ძლიერად უთხრის ძირს, ასევე ოლიგარქიული რეჟიმი აქვს და არ უნდათ მეორე ეგეთივე რეჟიმი. Და მაშინ როდესაც ამ კონფერენციაზე, კონფერენციის ასე ვთქვათ პოსტერზე თუ რაღაც პროპაგანდულ მესიჯებში წერია რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამბობს რომ საქართველოს ულტრაკონსერვატორია, ანუ მთელი საქართველო ულტრაკონსერვატორია, ეს ნიშნავს რომ საქართველოს არ არის პროევროპული, იმიტომ რომ ულტრაკონსერვატორობა აი ამ საკითხთან დაკავშირებით, ნიშნავს ანტიევროსტრუქტურებს. აბა, მაშინ რატო გვინდა წევრობა, ხო? ანუ ურთიერთგამომრიცხავია. ეს სოციალისტებისთვის რატომ არის წითელი ხაზი? იმიტომ რომ სოციალისტები არიან პროევროპელები, ეს არის ის ძალები იმ თავრობებში, სადაც სოციალისტები არიან თავრობაში, რომლებიც გაერთიან გაფართოებისადმი იქნებიან დადებითად განწყობილები. მაშინ როდესაც თუ გეყოლებათ
conservatorii binomelime pavrobași. Imat eurocafiri scapartul barsur, intonomisina eurocafiri sartă țina amdegebi. Amit omaris, rom, cu atât Macron, iar pro-europulizala, igiaris centristi, liberali, aseve pro-europulizala aris, cu atât trez Germania și sataveși, imit omaria socialiste, vin ce o anebita, se șemde, est coaliția și, i sin scapartul basharsul cere, ni sin țare în pro-ucrainele, bi moldavele, bi tu cartolebi, mașinile sunt urbane, da sfânt găsiți zâlbi, conservatorul zâlbi, rogurt cesi, ideologii gangatuali sinebit, arz ca partea obisnuită se knebian, întomrom, își ne vor cauciuri, își ne aduce biarie. Cei bătăne, calvatan tămâr, albat gaiți nu bădit câte vați cartule ați nebis, magali te terti lideri, mamu cam din era zeam, bopsrom tu romeli me politicuri jgupi, ma at garit scoasi, imi zgamu mo indome bopsrom, erom nuli ident obisad mi mizg nul conistie bași armii res monatii leopa, urtier tobis gada xedoze. Tavad meti upro act sa picreli, ase utkot. Ai sari spasuhi ukoe tliani kolektiuri otsnebis, ase utkot. Da kartuli otsnebis spasuhia. Me amas targumidi europele birogur gaigeben, modi ase getkot. Europele bi amas gaigeben, rom tut kuen ase reagiept, chuen sdam amut albun sau barze, es nishna tut kuen Europa stan ara perigesek mebat. Esaris mesiji, rom Europa sve obnebit, rom chuen Europa sula targo intereseps. Ident oba, ase gada targna amsak, itfis arga modis. Orban ta opna nishnaps vart autokratiuli oligarkiuri regimis pares, vart anti-eurostructurebi, pro-putunisturi, aset contur așcarat blocaus, alian beru sancție bis proiectebs, dar sul blocaus, ăla sancție bis proiectebi, tit mi s-o ce mușa avda, dar gvian mi vi reti, mit omra morbani blocau da, resat da bloc iliac, alian didihnis din unde dago sancție bina, Kirile, rusetis patriarchi, ta es iradat orban ma da bloca, dar idev zalian beuri și eram și emzile gitratam, dar morbani aris, Eurocaușurii scoelaze didi sirțului dres, scoelaze didi tavsatehi, da, cartulim hridan, imis pkicebarum, ce în arțeti politicuri partii argunda, tu, tkvat, ca gua critică, ben Orban tan megobrobis, est oloba, utras Eurocaușurii, amzalam, rom, mas arunda es Eurocaușurii. Rați mas nișne, rom, ce în arta masoba și molodinși, statusis molodinși, acuerana, da paralelura tkteba isrom, tormeti recomandația unda șesruldes, helisu plebas pasuhism gebloba aqs agebuli sakutar tavze da svata shoris faktobrivat bolo ganzkhadebebshi rasats chven visment kartuli otsnebisgan aris is rom titkmis qvela punkts asruleps sul randomime titse chamosatvleli punktia dasamtavrebeli martveli gundis ganzkhadebit da qvelaperi ikneba shesrulebuli amasobashi am qvelaperi chapenilia pasukhebi razet akhla chven vilaparaket Deci, actualian de dim dușnul box. Ara am discurs, așa cum ați când s-a debat rom. Actualian băurile am mișiat. Srule s-am punct evident sot adarcea. Amaze srule ați fanaire interpretația act europeleps. Matuis tormeti puncti dan. Umravle si da umzime si puncte bie absolut. Ora tarar și srule beli. Amaze sine triat da uparvat. Cu ela se obnebian. Ase ve cueni heli supalt. Matalian cardadicien rășie pase pabri usalși. Am mesaje, tu brau ce citra aris, ai am mesaje, bit tu patrom, ara ușa stuiton dat oven în partea asta, matum dat schva Europa, girseuli Europa, dara is Europa romelic presaris. Es ola periaris, sinam duleși politicuri, magaldonis mesaje, bi, europele bisadmi, roma cuenon rom, sinam duleși statusi, strule de țara persar, tu pat, isetim nișnul bara, starat om, imitom rom, Cuen tu dai nache de șepa, se tăra gor mocme de Ucraina, dar Moldova, rat status, sanat status mirene, dar mere, harat status mires. Isinim, teli politicuri zalți hmevas, de beni mași, rom midiodes mati, aset cuat, mati legitimuri, survilis, gaertian de neurocaușerși, ყველა ნაირი პრომოცია, ანუ ხელშეწყობა. Amaze mușaobs teli mati diplomatiuri servisebi, mușaoben ყველა ფენის წარმომადგენლები, განსაკუთრებით იმაზე ვსაუბრობ, რომ უკრაინა დღეს ომშია. Და მათი მთლიანი მობილიზაცია ხდება, რომ ევროპის ნებისმიერ დედაქალაქში საკუთარი კანდიდატურის დაცვა განახორციელონ და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, და მოლდოვაში განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ როდესაც რუსეთი ცდილობს პრორუსული partiebi gazlieros da mkhareebi ase vtkvat tumtsa mains vera khirkhams imdenats zlieria dasavluri kursi mati da gezi
Dacă da, ai am poze merasvabob, mașină de cartofi, cartofi, pres, cartofi, helisupat, cuela periunda gaketa, nasetka tunda aigon, kinis johida, pehi tunda moriaron, eurocafiris, cuela deda kalaki, cuela structura, cuela ze pro-europulebi, de progresul lebi unde ți-ar mocinden, ai progresul zaleb, se obnebeano margunde, trend, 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 progresul zalebna opna, pro-europul zalebna opna, es aperit pe romesi James, magivratrom, cam be mijnot. Ara Europul, anti-Europul, zalebs, da, pro-Europul zalebs, da, udbet, pirikit, vaketeb, da, aici tormet puncte, mere, rasu am bopt oficialot, es albat, ceveni sa kutari, cartuli, cartuli, osnebi sa amam ceveni bisad mi martuli, mesi gem, torm, rap puncte bia, ikse srule buli, sruliat susqua interpretatia si reben, tavat, sa kutari partneri bisgan, es talen, argadicie, namitom, ეს ყველაფერი არის მიმართული იმ ხრივ რომ ფაქტებით დაამტკიცონ რომ არ ესე იგი არ მოდიან თანხვედრაში იმ ოფიციალურად განცხადებულ საკითხთან რაც გვინდა ეს სტატუსი ხო სინამდვილეში გვერდზე დგებით იმ ადამიანთან ორბანთან რომელიც არის საფრთხობელა მოდი პირდაპირ ვთქვათ საფრთხობელა ყველა პროევროპული და გაერთიანებისადმი გაფართოებისადმი დადებითად განწყობელი კიდევ თუ ვინმა დარჩა იმ ევროპელის. Ძალიან მოკლედ კითხავთ სალომე ზურაბიშვილის ვიზიტთან დაკავშირებით ფაქტობრივად ერთხელ გაუქმებული და ახლა უკვე ჩანიშნული სავარაუდოდ ალბათ უკვე დაზუსტებით ვიცით რომ 31 მაისს ბრიუსელში ჩამობრძანდება საქართველოს პრეზიდენტი და ევროპარლამენტს მიმართავს. Თქვენ როგორ ფიქრობთ პირველ რიგში რა შეიძლებოდა იმ გაურკვევლობის თუ უხერხულობის ერთმანეთზე გადაბრალების მთავრობის ადმინისტრაცია და პრეზიდენტის ადმინისტრაცია ჩვენს გაურკვევლად დაურჩით საბოლოო ჯამში რა რატომ მოხდა ეს შეფერხება მაგრამ რა მოლოდინი გაქვთ ამ დღესთან დაკავშირებით პრეზიდენტის გამოსვლასთან დაკავშირებით მე მგონია რომ ეს თქვათ გაურკვევლობაზე კითხვა არ დაისმება ევროპელებისადმი ეს არ არის მთავარი ევროპელები ყველა ვარეთში იქნებიან ძალიან ძალიან ყურადღებით განწყობილები მოუსმენ ყველა იმ მესიჯს საქართველოს პრეზიდენტი მათ გადასცემს ყურადღებით გაანალიზებენ მაგრამ იქნებიან ასევე მე დარწმუნებით მინდა გითხრათ ასევე უკომპრომისოები და ეხლა არ არის ის დრო რომ მარტო თქვათ მესიჯები მოისმინონ და შემდეგ დიპლომატიურად კორექტულად ასე ვთქვათ არ თქვან ის რასაც ფიქრობენ ისინი თქვენ როგორც იცით ევროპარლამენტში ევროპარლამენტარები ძალიან კაფიო და ამბობენ საკუთარ სათქმელს და ამ სათქმელს დარწმუნებული ვარ ხალბატონ სალომე ზურაბიშვილსაც კაფიოდ ეტყვიან და ეს სათქმელი არის ის რომ 12 პუნქტის შესრულების გარეშე პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლების გარეშე ანუ იმბერკეტებზე დაუწყებენ საუბარს მას რაც აქვს რა თქმა უნდა და მოსთხოვენ კონკრეტ არა მარტო სიტყვებით გაემიჯნოს თქვათ იმ ქართულ ოცნებას რომ რასაც იგი თვითონ აკეთებს უკვე არამედ კონკრეტულად მას კითხავენ და მოსთხოვენ ასე ვთქვათ კონკრეტულად რას აპირებს თვითონ გააკეთოს იმბერკეტების შესაძლებლობა. ხმედით ნაბიჯებზეა აქ საუბარი და არა მხოლოდ სიტყვებში რომელიც შეიძლება მკაფიო იყოს მისი გამოსვლა რომელიც ბოლო დროს ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე მაგრამ აქ არის ხმედითი ნაბიჯები. Dar cum ai dat bici most chove, n-am duilat, amas, șeizi la coela, gamom sulul mai s-ar mai uitrova, smagram zalian beuri, amas, concret ulat, itcus. Okay, batana. Ძალიან დიდი მადლობა. თამარ გუგულაშვილი იყო ჩვენი სტუმარი და პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს ევროპარლამენტის მწვანეთა პარტიის საპარლამენტო მრჩეველი.